მაგრამ ჩვენ შვილები გვინდა ამ ქვეყანაში რო იყოს ცოცხლები, ჯანმრთელები. საშინელი დაავადება ხალხო, ამის გამო არავინ არა ვარ დაზღვეული. ხალხის გვერდში დგომა გვინდა, ხელისუფლება უნდა დაგვიდგეს გვერდში. ჩვენი შვილები განწირულები არიან. ეს ვალდებულება, ამ ქვეყნის ვალდებულება ეს. ჩვენ შვილებს უნდა მიხედოს. მე ამ ქვეყანაში ჩვენი შვილები თუ არ იქნა ჯანმრთელები, თუ არ ირბინენ, მათ არ მინდა ეს ქვეყანაც კი არ მინდა. შაბათ კვირა არ არსებობს, ბავშვების სიცოცხლისთვის არ არსებობს. ყველა ფეხზე დადექით. ტრაგედია რომ მოხდეს არ უნდა მოვიდეს შაბათ კვირას, ვინც იქნება. კომუნიკაციის პრობლემაა ვფიქრობ. მე ვფიქრობ რომ არის კომუნიკაციის პრობლემა. ტრაგედია რომ მოხდეს დღეს ქვეყანაში მოხდა დაიფაროს. უნდა მივიდეს ადგილზე პრემიერი და შეხვდა ამ ჩვენი მიზანია რომ ბატონმა ირაკლიმ გაიგოს სიმართლე სრულად. ჯანდაცვის მინისტრი ამიტომ მინდა ბატონ ირაკლის მაგიტომ გეუბნებით რომ უნდა მოვბრძანდეთ სამუშაო დღეს, გაესაუბროთ ამ გზას და დაელოდეთ რას გეუბნებიან. იცი რატო ამბობ რომ კომუნიკაციის პრობლემაა ბატონ ირაკლი უეჭველად გაიგებდა რომ გუშინ აქ ვიყავით და ვითხოვდით შეხვედრას და დღესაც ვაპირებდით აქ შეხვედრას. მოკლედ და მე მგონი შაბათ კვირა გადამწყვეტი ეს ბარიერები არ უნდა იყოს სამწუხაროდ. ჩვენთვის როგორ უნდა იყოს რა მაგაზე მე პასუხი ვერ არა თქვენ არ ხართ განმარტებული, მაგრამ არ უნდა იყოს ჩემას ვაკეთებ. არ ეს არის ძალიან დიდი ბარიერი. ვინც გამოიტანს პასუხისმგებელ ვინც არის სამოვიდა სახლში? გამოდის დაცვა და გვესაუბრება. პასუხისმგებელი პირი არ არის ვინც პრემიერამდე სიტყვას მიიტანს და იქედან გამოგვიტანს. თურმე შაბათ კვირა ყოფილა. ჩვენ შვილებს რა ეშველება? რამდენი შაბათი კვირა მოდის? ჩვენი შვილები იწირებიან აქ. ნუ თუ არავინ არა ამ შენობაში. თუ ამ წესებს ვიცავ ჩვენ, ვინ იცავს? წესებს ვინ იცავს? ვამბობ წესებს, რომ შაბათ კვირა ყოფილა. წამალი გჭირდება რომ ვამბობ ამას ამ წესს ვინ იცავს უკვე რამდენი ხანია რეგისტრირებულია წამალი. ამას იცავს აღარაფერს დავიცავ და ეგ იქნება. ბავშვები არ დავიშოვებ. ეტლებს ეჯაჭვებიან და იღუპებიან ბავშვები და ესე არ თითოეული დღე და საათი არის გადამწყვეტი. რამდენი ბავშვი მოვიდა და ეს კიბები ძვრის ამოიყვანა, ხუთმა კაცმა ამოიყვანა ეს ბავშვები და აქედან რა ხდება, რომ თურმე გრაფიკი არა, სამუშაო გრაფიკი? 9:05-მდე ჩვენ ბავშვებს ესე ვერ ჩვენი მიზანია რომ გაიგოს სიმართლე ბატონმა პრემიერმა. ამიტომ მოვედით აქ, რა ხდება ეს გაიგოს.